საფარქვეშ ჯონ დევირი თავი მე-18 დასკვნა ნაყოფი რომელსაც ვჭამთ უფლის საფარქვეშ მის ნადიმზე მიგვიყვანს სწორედ იქ ვიგემებთ მის სიუხვეს ეს წიგნი პირველი ცოლ-ქმრის ტრაგიკული გადაწყვეტილებით დავიწყეთ მათ დატოვეს ყოვლის შემძლის საფარი და ღვთის ქოლგის მიღმა მოძებნეს სწორისა და არასწორის წყარო მათ უარყვეს უზენაესის ძალაუფლება მაგრამ ჩვენ მათი და შემდგომი თაობების წარუმატებლობიდან უნდა ვისწავლოთ და ეს შესაძლებელია. მოდით დასკვნა საპირისპირო მხრიდან გავაკეთოთ. რა საზღაურიელით უზენაესის საფარქვეშ დარჩენილებს. ვისურვე მისი ჩრდილი და დავჯექი. მისი ნაყოფი ეტკბო ჩემს სასას. ღვინის სახლში შემიყვანა და სიყვარულის ალამი დამადგა თავზე. ქებათაქების მეორე თავის მესამე და მეოთხე მუხლი. მის ჩრდილქვეშ სიცოცხლის ხეა. მისი ნაყოფის სიტკბოება უსასრულოა. ადამისა და ევას მიერ ნაგემი ნაყოფი კარგი იყო, შესახედავად გონების თვალით, მაგრამ საბოლოოდ სიკვდილი მოიტანა. ეს ჭეშმარიტია გონებრივი მსჯელობის ხიდან ნაჭამი ყველა ნაყოფისთვის. უფლის საფარქვეშ ნაჭამი ნაყოფი მის ნადიმზე მიგვიყვანს. სწორედ იქ ვიგემებთ სიუხვეს. სრულიად შესაძლებელია, რომ ამ წიგნის კითხვისას მხილების ტკივილი იგრძნოთ. ტკივილი ყოველთვის ცუდი როდია. ამ შემთხვევაში ეს ორ რამეს ნიშნავს. პირველი, თქვენი სინდისი ფაქიზი და სულიწმინდის მიმართ მგრძნობიარეა. მეორე, გამოსავალი არსებობს და მას მონანიება ჰქვია. ხილებასა და მსჯავრდადებას შორის ფუნდამენტური სხვაობა არსებობს. ტკივილი ორივეს ახლავს, მაგრამ პირველს გამოსავალი აქვს, ხოლო მეორეს არა. მონანიება ისეთივე მარტივია, როგორც გულის შეცვლა, რომელიც თავის მხრივ გონებისა და მოქმედებების შეცვლას იწვევს. არსებითად თქვენ ამბობთ, უფალო ჩემი გზით ვიარე და მის ამაოებაში დავრწმუნდი. ახლა შენი გზების მორჩილებას ვარჩევ. ეს გახლავთ გადაწყვეტილება, რომ კეთილისა და ბოროტის ხისგან ნაშობი გონებით მსჯელობას უკუვაგდებთ და მორჩილების გზას ვუბრუნდებით. ლოცვისა და ღრმად დაფიქრების მეშვეობით გახსენით თქვენი გული და სულიწმინდას და უმორჩილებლობის კერების ჩვენებას თხოვეთ თქვენ ცხოვრებაში. ეს სფეროები შეიძლება ეხებოდეს ღვთის უშუალო ან გადაცემულ ძალაუფლებას. ჩამოწერეთ სხვა ფურცელზე. როცა ამას გააკეთებთ, ერთად ვილოცოთ პატიებისა და აღდგენის მისაღებად. ზეციერო მამა, იესოს სახელით. მომიტევე ჩემი ურჩობა და დაუქვემდებარებლობა. ჩემი გონების ლოგიკით ვცხოვრობდი და საბოლოოდ ამბოხებულად ვიქეცი შემდეგ სფეროებში. ახლა თქვენი სიიდან აღიარეთ ყოველი სფერო, რაშიც შესწოდეთ მისი ძალაუფლების წინააღმდეგ. ჩართეთ როგორც უშუალო, ისე გადაცემული ძალაუფლების წინააღმდეგ ურჩობა და განვაგრძოთ ლოცვა. ვინანიებ ყველა ამ სფეროს, ფიქრსა თუ ქცევას. გთხოვ მაპატიო და განმწმინდო ჩემი უფლის, იესოს სახელით. მიზნად მაქვს, რომ დავემორჩილო შენს ძალაუფლებას და ამის კეთებისას დავემორჩილები საოჯახო, სამოქალაქო, საეკლესიო და სოციალურ ძალაუფლებას, რომლებიც შენ დამიყენე ცხოვრებაში. მომეცი მადლი, რომ არა მხოლოდ ვისურვო, არამედ ვაკეთო კიდეც შენთვის სათნო საქმეები და ვისიამოვნო დაქვემდებარებითა და მორჩილებით. ჩემს ცხოვრებას უფალი იესო ქრისტეს ვუძღვნი და უარს ვამბობ ყოველგვარ ამბოხებულ ცხოვრების წესზე. ხურვალე გულით დავემორჩილები ყველა გზას, რაც შენი მოწოდების ამებრ შენს სახელს განადიდებს. თუ მართებული იქნება, პირადად შეხვდით, ან წერილი მისწერეთ ძალაუფლების პოზიციაზე მყოფებს, რომლებიც თქვენს სიაში არიან და პატიებას თხოვეთ. ახლა იმის დრო არ არის, რომ ვინმე დაადანაშაულოთ ან იკამათოთ თქვენს საქმესთან დაკავშირებით. ეს გახლავთ შესაძლებლობა, რომ თქვენი წილი პასუხისმგებლობა აიღოთ ნებისმიერ რთულ საკითხში. გმადლობთ, რომ ამ ქვეყნიერების საწინააღმდეგო მიმართულება აირჩიეთ. მორჩილებით ჩვენი შესანიშნავი მეფის მიზნების განხორციელებას დავაჩქარებთ. ჩვენი მორჩილების საზღაური დიდი იქნება, ვისაც ძალუც დაგიცვათ დაცემისგან და უბიწონი წარგადგინოთ თავისი დიდების წინაშე სიხარულით. ერთადერთ ღმერთს, ჩვენს მაცხოვარს, ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მიერ, დიდება, სიდიადე, ძალა და ხელმწიფება ყოველთა საუკუნეთა უწინარეს. ახლა და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. იუდას წერილის 24 და 25 მუხლი.
გახსოვდეთ, დარჩით საფარქვეშ.